საპარლამენტო არჩევნების თარიღი მომავალ კვირაში გამოცხადდება. საარჩევნო კოდექსის მიხედვით საპარლამენტო არჩევნების თარიღი კენჭისყრამდე 60 დღით ადრე უნდა გამოცხადდეს. შესაბამისად, თუ თარიღი მომავალ კვირას გამოცხადდება, კენჭისყრა 1 ოქტომბრიდან 7 ოქტომბრამდე პერიოდში ჩატარდება. კანონმდებლობითვე საპარლამენტო არჩევნები ოქტომბერში უნდა გაიმართოს. Საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილიამ მეორემ დღევანდელ საკვირაო ქადაგებაში მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებზე ისაუბრა. პატრიარქმა ყველა მხარეს თხოვა, რომ კამათისა და საუბრის დროს ნუმიაყენებენ ერთმანეთს, შეურაცხყოფას და მოთმინება იქონიონ. უწმინდესმა და უმდარესმა ადამიანის ცხოვრებაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ეს ურთულესი პროცესია და არ შეიძლება მარტივად წარმოვიდგინოთ ადამიანის ცხოვრება. Ჩვენ ცხოვრობთ იმ დროს, როცა ადამიანს შეუძლია ბევრი სიკეთე გააკეთოს და შეუძლია ბევრი ბოროტებაც გააკეთოს. ადამიანს, რომელსაც გააჩნია ძალაუფლება, მას შეუძლია ბევრი სიკეთე და ბევრი ბოროტებაც გააკეთოს. და ამიტომ შევწყოთ უფალს, რომ უფალმა სიკეთე გვაკეთებინოს ჩვენ. მე მინდა კიდევ ერთხელ გთხოვოთ, რომ მოახლოებულია ჩვენი პარლამენტის არჩევნები და კამათის დროს თუ საუბრის დროს ნუმიაყენებთ ერთმანეთს შეურაცხყოფას, იქონიეთ მოთმინება, იქონიეთ კეთილი გული, იქონიეთ სიბრძნე და ისეთი სიტყვა არ უნდა სთქვათ, რომ მე შეგრცხვებათ. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა დალოცო სრულიად საქართველო, ღმერთმა დალოცოს და გააძლიეროს ჩვენი ქვეყანა და მსოფლიო. ამინ.